2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტი უნდა დაამტკიცოს. როგორია მესამედ რედაქტირებული ბიუჯეტი და რა იქნება სახელმწიფოს პრიორიტეტები მომავალ წელს? კონკრეტულად როდის და ვის გაეზრდება პენსია და რამდენით? Ratom არ იღებენ ბიუჯეტზე პასუხისგებლობას თავისუფალი დემოკრატები და რომელი გამომდინარე კანონ პროექტები გააპროტესტეს სახელმწიფო უნივერსიტეტებმა. Აი ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში, ჩვენს კითხვებს კი პარლამენტიდან უპასუხებს პარლამენტის საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონ ნოდარ ებანოიძე. საღამოშვიდობის ბატონ ნოდარ, გესმით ჩვენი. საღამოშვიდობის. ბატონო ნოდარ, პირველი კითხვა მექნება ბიუჯეტის ვარიანტთან დაკავშირებით, ან საბოლოო ვარიანტი, რომელიც სხვა უნდა დაამტკიცოს პარლამენტმა, არის მესამე რედაქცია და ალბათ პირველ რიგში საინტერესოა, რით განსხვავდება ის, რა შეიცვალა, ძირითადი ცვლილება რა შევიდა მასში პირველ ვარიანტთან შედარებით, რომელიც ჩვენ განვიხილეთ ჩვენ სტუდიაში მათ შორის და ზოგადად საზოგადოებას ჰქონდა წარმოდგენა ამ ვარიანტთან დაკავშირებით. ბატონო, ესე იგი, ეს ვარიანტი, რომელიც ხარ განიხილება, უკვე მესამე წარდგენა, ჰქონდა პირველი წარდგენა, რომელსაც შესაბამისი შენიშვნები მიხვა, მოხვა, შემდეგ მეორე წარდგენა, რომელიც ნოემბრისში შემოვიდა, ასევე შესაბამისი შენიშვნები იყო და ამჟამად იმ შენიშვნების გათვალისწინებით წარმოდგენილი იქნა მესამე ვარიანტი. პირველი, ნახე, ბუნებრივია, ჩვენი გარკვეული მიმართულებით ხარჯები გავზარდეთ, ეს იყო სამინისტროებსაც გაეზარდათ ხარჯები, ასევე იგივე საპენსიო თემა, რაც გვემძანეთ და ასევე პედაგოგთა ხელფასები. ამან ბუნებრივია ყველაფერმა გამოიწვია შესაბამისი თქვათ პარამეტრების გაზრდა შემოსავლების ნაწილშიც, შემოსულებების ნაწილში. ახლა მეორე წარდგენასა და ამ საბოლოო წარდგენას შორის სხვაობა 3-5 მილიონია, 3-5 მილიონით მეტია აქ შემოსავლები და შესაბამისი ხარჯებიც. ესე იგი გაზრდილია, ასე ვთქვათ, 3-5 მილიონი, სადაც ну ძალიან დიდი წილი აქ ასე ვთქვათ ვალდებულებების და აქ არის საგარეო ვალიც და არის საშინაო ვალიც და საერთო ჯამში სამინისტროებით, მათ შორის ძალოვანი სამინისტროების, ასევე ტოლვილთა, ასევე განათლების სამინისტროს და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ხარჯების და რა შესაბამისად, ანუ ზრდა პირველ ვარიანტთან შედარებით მოხვა. ზრდა მეორე წარდგენასა შედარებით არის 3-5, აი ანუ წირა წარდგენა მეორე წარდგენის შემდგომ, ესე იგი 3-5 მილიონით არის მეტი შემოსულობების ნაწილში და შესაბამისად ხარჯების ნაწილში. გასაგებია. და ამ კონტექსტში მინდა ეს თემა განვაგრძო, ასე ვთქვათ, შემოსავლების ზრდა, შემოსავლების გაზრდას მახსოვს ჯერ კიდევ პირველი წარდგენისას ექსპერტების, ეკონომისტების ნაწილი მიიჩნევდა სახიფათოდ, ანუ თუ კი ხელისუფლება გაზრდიდა შემოსავლების ნაწილს, მაშინ ეკონომისტები ფიქრობდნენ, რომ ის ბიუჯეტი გახდება არარეალისტური, რადგან რეალურად ქვეყნის ეკონომიკა და მოსალოდნელი შემოსავლები არ იძლევა ასეთი შემოსავლების ვარაუდის საშუალებას. თქვენ რას უპასუხებდით ამ ასეთ სკეპტიკოსებს, ასე ვთქვათ, და რამდენად რეალისტურია დღეს ბიუჯეტი? კარგით, ახლა ჩვენ ახლა მე არ ვფიქრობ, რომ ეს ბიუჯეტი ოპტიმისტურად, ზედმეტი ოპტიმიზმით არის დაგეგმილი პირიქით. როგორც უნდა იყოს, გარკვეული სკეპტიციზმის განწყობითაც არის ეს დაგეგმილი. რადგან პირველი, ჩვენ მიმდინარე წელს შესრულებაზე ალბათ გვექნება საუბარი და მიმდინარე წელს საგადასახადო შემოსავლების კუთხით ჩვენ სერიოზული წისვლა ჰქონდა და მომავალ წელში წარმართულებით იგეგმება 771 მილიონიც და ეს არ არის ცოტა, თუმცა ეს რეალურ, აბსოლუტურად რეალურ გათვლებს ემყარება ყველაფერის და ასევე ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ გარკვეული ნაწილი სწორედ იმ ბიუჯეტის თანხმობ პაკეტთან, სადაც არის აქციზის და ზოგიერთი განსახადების ხარჯზე შემოსავლის მატება, სწორედ ესეც რეალურად დათვლადია ყველაფერი. და რაც შეეხება ასევე ჩვენ გარკვეული, თქვათ, ვალდებულებებს და რომელიც 280 მილიონი ახალ ბიუჯეტში, აქედან წინა წარდგენასთან შედარებით 200 მილიონი საშინაო ვალიც გაიზარდა,
ჩვენ წელიწადზე შედარებით მეორე წარდგენაზე 200 მილიონი ნაკლები იყო ამჟამად ასე თქვა წინა წლის პარამეტრზე დაზდა საშინაო ვალი ნუ საერთო ჯამში ახლა ჩვენ ვალების საგარეო საშინაო მთლიანად ვალების საერთო წილი ისეთი პროპორციით არის რომ ის არ ქმნის რაიმე ხიფათს არ ქმნის რაიმე თქვა ვალაულობასთან საერთოდ არავითარი ხიფათი შემცველი არ არის ამიტომ ვერ გავიზიარებ მათ მოსაზრებას რომლებიც ამბობენ რომ აქ შემოსულობების ნაწილში დაგეგმა არარეალური პარამეტრებით არის ფიქრობ რომ რეალური პარამეტრებით არის ისე როგორც ახლა წლევანდელი მithumetes აღარ როდესაც ჩვენ 2014 წელს გეგმავდით გასულ წელს და 2013 წელს ფონზე სადაც ჩვენ ну გარკვეული ასე ვთქვათ პრობლემები ქონდა არც თუ უნიშნელო პრობლემები ამ ფონზეც ასე ვითვლებოდა რომ 2014 წელი იქნებოდა რთული შესასრულებელი თუმცა ну ფაქტია რომ ჩვენ სულ დაახლოებით 2-2.5 ხნის შემდეგ ნახავთ რომ ეს პარამეტრები შესრულდება ამიტომ მე ვერ ხედავ პრობლემას ამიმართულებით და თვლი რომ ეს რეალისტურ გათვლებს ემყარება ასეთი ის პარამეტრები რომლებიც ასახულია ჩვენს ბიუჯეტში და რაკი 2014 წლის ბიუჯეტს და მისი შესრულების საკითხს შევეხეთ ჩვენ ვიცით რომ ხვალ ერთ-ერთი ძირითადი საკითხი ასევე იქნება 2014 წლის ბიუჯეტის შესრულებაზე მსჯელობაც და ამ კონტექსტში საინტერესოა რამდენად ასე ვთქვათ რეალისტურად მიგაჩნიათ რომ წლის ბოლომდე შესრულდეს ეს ბიუჯეტი ბოლომდე ამას იმიტომ გეკითხებით რომ ჩვენ ვიცით რომ ფინანსთა სამინისტროს აქვს დაუხარჯავი თანხა რომელიც ჯერ არ დაუხარჯავს და ის მიეკუთვნება წლევანდელი წლის ბიუჯეტს თუ იგი ამ თანხას ვერ დახარჯავს მაშინ ბიუჯეტი ვერ შესრულდება ფორმალურად მაგრამ თუ დახარჯავს მაშინ ფინანსისტები საუბრობენ იმაზე რომ შესაძლოა ლარი კიდე უფრო გაუფასურდეს და ძალიან გაუფასურდეს თქვენ როგორ შეაფასებთ ამ სიტუაციას ასე ვთქვათ თუ უნდა დახარჯოს თუ არა სამინისტრომ თანხა ასე ვთქვათ კარგი ეხლა ხვალ ხვალ ეხლა ბუნებრივია ჩვენი გახირვის ფორმატი არ არის 2014 წლის პარამეტრებზე მსჯელობა ჩვენ ქონდა ეხა 11 წლის პარამეტრებზე მსჯელობა კომიტეტებში თუმცა ბუნებრივია ალბათ ოპონენტებიც გამოიყენებენ იმ მონაცემებსაც არის და ჩვენც გამოვიყენებთ ანუ უმრავლესობაც არსებულ მონაცემებს ადგას 2014 წლის წელმა უნდა მოგცეს საფუძველი ვილაპარაკოთ 2015 წელზე პირველი ну შემოსულობების ნაწილში მე აბსოლუტურ პრობლემას ვერ ხედავ რადგან ეს ფაქტობრივად სრულდება განსაკუთრებით გადაჭარბებით იქნება შემოსავლები საგარასახადო შემოსავლები და ასევე გრანტები და ის საგარეო კვალდებულებების ძიტმისაღები თანხები ასევე დეკემბერში უახლოეს ხანში იქნება ჩამორიცხული და ამ ხრი მე ესე იგი პრობლემა არ იქნება ხოლმე საზღაც შეიძლება ითქვას რომ შემოსულობების ნაწილში ბიუჯეტ შესრულებას აი მე საფრთხე არ ემუქრება ხა რაც შეეხება გარასახთელების ხარჯების ნაწილს უნდა ვთქვათ რომ ის რომ დეკემბრის თვეებს გავსად წინა წლებისა შედარებით მეტი ხარჯებით გამოირჩევა ასე იყო გასულ წელსაც თუმცა წლევანდელი დეკემბერში გასული წლის დეკემბერთან შედარებით ნაკლებია თანხა დასახარჯი უნდა ვთქვათ რომ ერთია რომ ალბათ ეს დაახლოებით მილიარდ 300 მილიონზე 21 თანხა რაც თვისთვის რა თქმა უნდა დაბალი პარამეტრი არ არის ახლა ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე თუმცა უნდა ვთქვათ ერთი რამ რომ ჯერ მოდი ლართან მიმართებაში ვთქვათ ფაქტია რომ ახლა არ მან ბოლო დღეებშიც კარგად აჩვენა რომ ის რაც მოხდა ეს არ იყო ადეკვატური ასახვა იმ მდგომარეობისა რა მდგომარეობაც იყო ვთქვათ დამიმართებაში და მართლაც იქ ვთქვათ პანიკისა და გარკვეული ელემენტები ნამდვილად იყო ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ არ გადადგმულა რაიმე კრედიტი გარდა იმისა რომ შესაბამისი სწორი და დროული განცხადებები გაკეთდა რაღაც საფუძველი მისცა რომ ლარი ესე იგი ასე ვთქვათ ყარდება დღითი დღე და ეს არის ძალიან კარგი ეხლა ის რომ ვთქვათ ხარჯები იქნება დეკემბრის თვეში ამას აქ საპირწონე სხვა ფაქტორიც ის რომ ჩვენ მაგალითად ნახეთ ინფორმაცია მესამე
კვარტალში შევოდინებული საკმაოდ დიდი რაოდენობის ინვესტიციების მხრივ, რომელიც თქვათ გასული წლების და დაახლოებით ორჯერ მეტი პარამეტრი იყო, რაც აი ყველაფერი ერთმანეთს აწორებს და ამასთანავე ეხლა ამ დროს ეხლა საახალწლო წინა საახალწლო პერიოდის ემთხვევა ამას და ამ დროს მათ თქვა უნდა ასეთ დროს ესეთი სენსიტიური პერიოდი ეს პერიოდი შეიძლება პლუსი იყოს მინუსი იყოს მაგრამ საერთო ჯამში ვფიქრობ რომ თქვა თანხები დაიხარჯება სწორედ ჩვენი პროდუქციის რეალიზებაზეც და ამან არ უნდა მოახდინოს რაიმე სერიოზული გავლენა ლარისკუსთან დაკავშირებით და ბუნებრივია ახლა ამას ჭირდება მთავრობის ეროვნული ბანკის კოორდინირებული და სწორი მოქმედებები რაც სწორ პოლიტიკაში და სწორ ტაქტიკაში უნდა იყოს ასახული და სწორედ რომ აი ამ წინა ორი კვირის წინანდელი ცხელი დღეების შემდგომ ფიქრობ რომ რაიმე ისეთი მომენტი არ იქნება გაშვებული არა თუ ფიქრობ დარწმუნებული ვარ ამაში რომელმაც შეიძლება თქვათ რაიმე სერიოზული თქვათ გართულება გამოიწვიოს ამიტომ ვერ ხედავ მე თუმცა შეიძლება ჩვენ თქვათ ხარჯების თუ გადასახდელების ნაწილში ჩვენ თქვათ არ გქონდეს სრული 100%-იანი შესრულება და იყოს გარკვეული ჩაბურჩენა მაგრამ ეს იქნება ალბათ არ იქნება დიდ მასშტაბებში იქნება თუ იქნება პატარა მასშტაბებში ამიტომ მე ვერ გავიზიარებ მომენტებულ შეშფოთებებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ვფიქრობ რომ ამ წელს ჩვენ სხვა განწყობით შვიდა და სხვა პარამეტრებით დავამთავროთ გასული წლის განსხვავებით როდესაც იმ წლის სირთულიდან გამომდინარე გარდამავალი წელი იყო ხელისუფლება შეიცვალა პოლიტიკური მომენტებიც იყო და ასე შემდეგ ფაქტია რომ წელს ჩვენ ცოტა სხვა რეალობა გვაქვს წევანდელი წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით კიდევ გავიმეორებ მე არ ველოდები რაიმე სერიოზულ გართულებას ამ კუთხით. გასაგებია და მაყურებელი გუწერს კითხვას ჩვენს Facebook გვერდზე რომელიც დაპასუხი აინტერესებს თქვენგან როგორც საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილისგან თქვენ ბრძანეთ რომ ლარის კურსმა არასახა ადეკვატურად ქვეყანაში შექმნილი რეალობა და აქედან გავიბნარე უნდა ვივარაუდოთ რომ თქვენი აზრით ეს კურსი იყო არაადეკვატური და მაყურებელი გვეკითხება სწორედ ამასთან დაკავშირებით თუ ფლობთ ინფორმაციას რა როლი ითამაშეს ქართულმა ბანკებმა და მათ შორის ეროვნულმა ბანკმა ლარის კურსის ჯერ ვარდნაში და შემდეგ მის გამყარებაში რადგანაც კოორდინირებულად მუშაობს ეროვნული ბანკი მთავრობასთან ხომ არ არსებობს საშიშროება და პირადად მე მექნება აზრი რომ ბანკი მთავრობისგან განსხვავებულ თამაშს თამაშობს და ასრულებს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დირექტივებს ვიდრე საკუთარი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებს თქვენ რა კომენტარს გააკეთებდით აი მაყურებლის მოსაზრებაზე გასაგებია კარგით მე კიდევ ერთხელ დავაზუსტებ ჩემ პოზიციას ყველაფერი ამასაც მოხდა ჰქონდა თავისი ობიექტური მიზეზები და ეს მიზეზები იყო გარდ ფაქტორების დოლარის გამყარება ეს ფაქტია რომ დოლარი გამყარდა ყველა ვალუტასთან და მათ შორის რა თქმა უნდა ლართან და ეს იყო ერთ-ერთი სერიოზული მიზეზი ვთქვათ კურსის თავდაპირველი ცვლილებისა ეს ჩვენ სამეზობლოშიც ასეა აი მაგალითად მე ორი კვირის უკან მოლდოვაში გახდით და ვიღავ თუმცა აზერბაიჯანში ასე არ არის როგორც ჩანს განმავლობაში მახსოვს და თუმცა აზერბაიჯანში განსხვავებული მდგომარეობა ამ კუთხით თუმცა ვამბობ რომ ეს ამან ყველაფერზე მოახდინა გავლენა ეს პროფუდრამზეც არის ეს ევროსთანაც გაკეთა ეს რა ცვლილება ამიტომ დოლარი ახლა გამყარდა ყველგან ეს არის ფაქტი ანუ გარეშე ფაქტორები ну ახლა რა თქმა უნდა არისო უნიშნელო როდესაც რაც ხდება უკრაინაში რაც ხდება ახლა რუსეთში საიდანაც სერიოზული თანხები გამოირიცხებოდა ჩვენთან საქართველოში ახლა ამან ასაგურელია მოახდინა თავისი გავლენა ლარის კურსთან დაკავშირებით ასევე ალბათ საბერძნეთიდანაც სადაც ახლა ამ ქვეყნებში ნუ იმ გარკვეული ესე იგი პრობლემების გამო და
თუმცა ვთქვი რომ ის რაც ფაქტობრივად შიდა მომენტი იყო არ იყო მნიშვნელოვანი. Როდესაც ფინანსთა მინისტრმა გააკეთა განცხადება, ის ცნობილი განცხადება, რომ ფინანსთა სამინისტროს თქვა ამ პროცესში მისი როლისთან დაკავშირებით, მან სწორად თქვა, მაგრამ როგორი ინტერპრეტაცია მიიცა, მან თქვა, რომ ამ მომენტში ბიუჯეტის პარამეტრებს გავლენა არ მოუხდენია ამ პროცესზე. თუმცა ეს არნიშნავს, რომ ბიუჯეტი, ზოგადად ბიუჯეტის შესრულება, ბიუჯეტური ხარჯვა არ ახდენს გავლენას. არ იმ მომენტში, რა მომენტშიდაც თქვა ბიუჯეტის მდგომარეობა იყო, მისი გავლენა ამ პროცესზე იყო ძალიან, ესე იგი, მინიმალური. Ანუ გასაგებია, რომ უნდა თქვა ახლა ეროვნულ ბანკს არ განუხო მე უფრო დავამთავრებ ამას ახლა ეროვნულ ბანკს ჩვენ ახლა ცოცავი გრაფიკი გვაქვს, სწორედ იმას ვამბობ, რომ ეროვნული ბანკის სერიოზული ჩარევის გარეშე, ანუ შესაბამისი ასე ვთქვათ, ქმედებების, სერიოზული ქმედებების გარეშე მოხდება ამჟამად სტაბილიზაციის გეცვლა, რაც ძალიან კარგია, ანუ ჩვენ მარაგების შემცირებისკენ, სერიოზული შემცირებისკენ არ მიდის საქმე. ის რომ მე ახლა ზუსტი დრო, როდესაც უნდა გაკეთებულიყო განცხადება, ვთქვათ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტისაგან, მთავრობის ეკონომიკური გუნდისაგან, ეს შეიძლება იყოს განცხადებაში ცოტა ადრე ჯობდა, ცოტა გვიანში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საჭირო დრო, საჭირო მომენტში, რომ სწორედ ეს ხიფათი, როგორც კი შეიქმნა, რომ კიდევ ახლა ბუნებრივი, როგორც კი ხმები ჩდება, რომ საბანკო სექტორ შეიძლება რაიმე პრობლემები შეექმნას, ახლა ადამიანები იღებენ ხოლმე ხანდახან არც თუ ისე ადეკვატურ გადაწყვეტილებებს ხოლმე და რაც მერე შესაბამისად იწვევს ხოლმე გარკვეულ, ესე იგი, ასე ვთქვათ, შფოთს. და ვფიქრობ, რომ ყველაფერი გაკეთდა, გაკეთდა კიდევ, მაგრამ მე ვერ ვიტყვი ეს რამდენად დღეების წინ, დღეების შემდეგ ჯობდა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ქმედებებმა მთავრობა ეროვნული ბანკის ერთადაც დაждდა ერთობლივი ვთქვათ ქმედებების დასახეს ალბათ. მე ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე ცალკე მოთამაშე იყო ამ ვთქვათ სახელმწიფო ინტერესებთან, არ იყო მე ახლა ამისი არ გამაჩნია ამის საფუძველი, რომ ასე ვთქვა. და სწორედ კიდევ ერთხელ დავუსვებ ჩემ ნათქვამს, რომ რა თქმა უნდა ფაქტორები, მაპროვოცირებელი რაც მოხდა ამისა იყო, მაგრამ უფრო მეტად ეს იყო გარედან გარე ფაქტორები. გასაგებია. და დაუბრუნდეთ ისე 2015 წლის ბიუჯეტს. ბიუჯეტის პრიორიტეტი, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის სოციალური მიმართულება, ისევე როგორც 2014-ის და ისევე როგორც ზოგადად ქვეყნის ბიუჯეტის ქართული ოცნების მთავრობის პირობებში ყოველ შემთხვევაში. ასე ვთქვათ, დეკლარირებულად ეს ასეა, თუმცა აქ არის ასევე კრიტიკული შენიშვნებით საზოგადოების ნაწილის მხრიდან, რომ როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ დავუშვათ სოციალურ პრიორიტეტებზე, როდესაც მხოლოდ 10 ლარით იზრდება პენსია. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რამდენად სერიოზულია ეს ზრდა, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, და უნდა გავითვალისწინოთ თუ არა, რამდენად სერიოზულია იგივე თუნდაც ინფლაციის ფაქტორები ქვეყანაში, ფასების მოძრაობა რა მიმართულებისაა, და აი მთელი ეკონომიკური რეალობის გათვალისწინებით, რამდენად სერიოზულად შეიძლება ჩავთვალოთ აი ეს ზრდა. გულისხმობ ამ შემთხვევაში პენსიასაც და პედაგოგთა ხელფასებსაც, რომელიც 2015 წლის შემოდგომიდან გაიზარდება, რამდენად ჩვენთვის ცნობილია. დიახ. ახლა ის რომ ჩვენი ბიუჯეტის ხარჯების საკმაოდ დიდი ნაწილი სოციალური ხარჯებია, ეს ფაქტია. ჩვენ ვართ იმ მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა, რომ ვერ გავექცევით ასეთი ხარჯების აქ შეჭარბეს, რადგან ადამიანთა საკმაოდ დიდი რაოდენობა არის სოციალურად მძიმე მდგომარეობაში. ახენა გავუმდნენ ჩვენ ვეწევით ამ ხარჯებს. ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ძნელი მოსამსახურებელია ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პროგრამა, რაც არის ჩვენი საყოველთაო ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამა, რომელიც მე თავიდან, როცა ეს პროგრამა ჩვენ უკვე აპრობირება გააკეთა ამ პროგრამამ, მე მაშინაც ხვდა გარკვეული შიში, თუ რამდენად შეძლებს ჩვენ მომსახურებას ამ პროგრამის, და ძალიან მახარებს ის, რომ ამ პროგრამამ იმ ვთქვათ, რაც იყო დაგეგმილი, ეს შესრულდა,
და ეს პროგრამა წარმატებით მუშაობს, ის კი არა რაღაც კომპონენტებით წელს ეს პროგრამა გაიზარდა. ბუნებრივი ახლა 10 ლარი ზდა პესის ეს არ არის დიდი ზდა, დიდი ზდა, ათაგულელია უმჯობესია რომ ჩვენი პენსიონერების პენსია იყოს ბევრად უფრო მეტი, თუმცა უნდა ვთქვათ რომ ჩვენ ვერ გადავედით ამ საპენსიო სისტემაზე, ვფიქრობ რომ დავკარგეთ ძალიან ბევრი დრო, მინიმუმი 2-ათეული წელი მაინცო ჩვენ ელემენტარულად გადავსულიყავთ, ახლა ეს პენსია არ არის რაც არის, ეს არის დახმარება ადამიანებზე და ჩვენი ბიუჯეტის პარამეტრებიდან გამომდინარე თუნდაც ამ 10 ლარის მატება იწვევს საკმაოდ ჩვენი ბიუჯეტისათვის არც თუ ისე მცირე თანხების დამატებას. რა თქმა უნდა ჯობდა ეს იანვრიდან დაგვეწყო, რა თქმა უნდა ათს ჯობდა 20 და 50, რა თქმა უნდა ჯობდა რომ პედაგოგთა ხელბაზი, რომლებიც ფიქრობ რომ მართალია იზრდება, არც თუ უმნიშვნელოდ იზრდება ზოგადად განსაკუთრებით სერტიფიცირებული პედაგოგებისთვის, მაგრამ მაინც დაბალია ზოგადად ქვეყანაში დასაქმებულთა, ისინი ასრულებენ ძალიან სერიოზულ სამუშაოს ქვეყნისთვის, ქვეყნის მომავლისთვის და ქვეყნის წინსვლისთვის. ალბათ ჩვენ გვჭირდება ყველას, რომ ამ ადამიანებს კიდევ უფრო მეტი ანაზღაურება ჰქონდეთ. რა თქმა უნდა ჯობდა ესე ზიანვრიდან დაგვეწყოთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ვთქვათ, რაც გვაქვს ეს შემოსულობები, რისი მობილიზება შეგვიძლია, ჩვენს ეკონომიკასაც შეუძლია, რა შეგვიძლია ჩვენ მოვიზიდოთ იმ ფინანსური ინსტიტუტებიდან, რომლებიც წარმოადგენენ დონორებს ამ მიმართულებით. ეს არის ჯერჯერობით ჩვენი შესაძლებლობები და შესაძლებლობების განაწილება ჭირდება შესაბამისად. ეხლა თუ ვინმე ახლა ყოველად იქნება მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით, მე არ ვიცი ახლა პრიორიტეტებიდან რაც არის ჩვენ განხილვები ჰქონდა ყველა კომიტეტზე, მე ვფიქრობ რომ ასეთი ფართო განხილვები რაც არის წლევანდელი 2015 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით იყო, არ გამართულა ხოლმე წინა წლებში თითქმის ყველა კომიტეტში, გახსოვთ თქვენ მე არ თვით უმრავლესობის შიგნითაც კი მიღებული იყო ხოლმე გარკვეული თქვათ პირველი წარდგენის ასევე სერიოზული შენიშვნები იყო და თქვათ ისიც რომ სოციალური მიმართულებით გაიზარდა თქვათ გარკვეულწილად დაფათა იგივე თქვათ 10 მილიონით ტოლვილთა თქვათ დაგმაყოფილების დევნილების მიმართულებით ძალიან ბევრი მიმართულება სწორედ განჯამ მოქცა ამის ვალდებულებები. კიდევ ვიმეორებ ახლა, რა თქმა უნდა ჯობდა დაგვეწყო იანვრიდან, ჯობდა დაგვეწყო მეტი თანხებით, მაგრამ რაც გვაქვს ეს გვაქვს, მაქვს იმედი რომ ჩვენ არა მარტო იმედი გვაქვს რომ ჩვენ 2016 წელი უნდა დავიწყოთ ასევე პედაგოგების ანაზღაურების სერიოზული ზრდით და ჩვენ ამ განწყობით უნდა ემუშავოს ხელისუფლებამ მისთვის მეოთხე ანუ 4 წლეულის მეოთხე წელი, რომელიც კიდევ უფრო რაღაც წიგადადგმული ნაბიჯი იყოს, სწორედ ამ მიმართულებითაც ჩვენ დაგვჭირდება წელს შექმნა საფუძველი იმისა, რომ მომავალ წლებში უფრო სერიოზული თანხები იყოს ამ მიმართულებებით. ახლა ქვეყანას სოციალური ხარჯების გარდა ჭირდება სხვა ხარჯები, რომელიც მისი ფუნქციონირებისათვის არის აუცილებელი და ამ ხარჯების გაწევაც აუცილებელია. ჩვენ ახლა სოციალური მიმართულებით უნდა ვთქვათ, რომ არის გარკვეული რესურსი, რაც თქვა სახელმწიფო ბიუჯეტში არ ჩანს და ეს უკვე ნაერთ ბიუჯეტში აისახება, შემდეგ ისაც ადგილობრივ ბიუჯეტებშია, იქაც არც თუ ისე მცირე თანხებია გათვალისწინებული სოციალური კუთხით, რაც გარკვეულწილად ვთქვათ კიდევ უფრო მეტად შეაძლებინებს ადამიანებს გარკვეული სოციალური ვთქვათ პრობლემების გადაწყვეტას, თუმცა ვამბობ რომ ეს ასაკურველია შორს ვარ იმაზისაგან რომ ეს საკმარისია ჩვენი ადამიანების კარგი სოციალური დაცვისათვის გარანტირებული დახმარების, არ ვიტყვი პენსიას, დახმარების მიღებისათვის, რომელიც უზრუნველყოფს მის კვებას და ისეთ პირველად ხარჯებს, რომელსაც ადამიანისათვის აუცილებელი და გადაუდებელია. კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ძალიან მინდა რომ რაც შეიძლება ჩვენ 2016 წელი პედაგოგების კივატონ ჩვენ გავზდით შემდგომაზე ამ ანაზღაურებას, რომელიც არ იქნება მცირე და კიდევ მეორე შემდგომ ჩვენ უნდა კონდეს შემდეგი ნაბიჯები უფრო სერიოზული ვიდრე სადა ამის საფუძვლებს მე მაძლევს ის რომ ინვესტიციების შემოდინების ტემპი გაიზარდა, სერიოზულად გაიზარდა და ასევე ის მოლოდინები, რაც გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით,
მაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩვენ უფრო თამამი ვიქნებით გადაწყვეტილების სოციალური კუთხით და ასევე გასაგებია. მე ვფიქრობ საზოგადოებისთვის ჩვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით გასაგებია. მე მინდა კიდევ ერთ თემას შევეხო, ეს საბიუჯეტო კოდექს, რომელშიც ცვლილებების შეტანა იგეგმება და მაინტერესებს რამდენად გაქვთ ანუ თქვენი პოზიცია როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით. როგორც ვიცით, 8 უმაღლესი სასწავლებლის ხელმძღვანელობამ გააპროტესტა ეს ცვლილებები, რომლის თანახმადაც ხაზინის ერთიანი ანგარიში სისტემაში უნდა მოექცეს უნივერსიტეტის ფინანსური აქტივობა, ასე ვთქვათ. პირველ რიგში მაინტერესებს თავისთავად რამდენად, ასე ვთქვათ, რას წარმოადგენს აი ეს ცვლილება, რამდენად არის ის აუცილებელი, თუ იყვნენ ჩართულები ამ ცვლილების მომზადებისას თავად უნივერსიტეტები პროცესში და თუ იყვნენ, მაშინ როგორ უნდა აღხსნათ მათი პროტესტი უკვე შემდგომ? კარგით, შემიძლია ვთქვა, რომ ამ თემას ვარ მომზადებული ამ საკითხთან დაკავშირებით და რამოდენიმე სიტყვით გეტყვით ჩემას. პირველის, რომ ეს არ შეხებია მხოლოდ უმაღლეს სასწავლებლებს, ანუ სახაზინო მომსახურებაზე გადადიან თვითმართველობები და გადადიან ასევე საჯარო სამართლის იურიდიული პირები, ასევე არასამეწარმეო იურიდიული პირები და მხოლოდ ერთი ნაწილისათვის ამ სქემიდან გავიდნენ მარეგულირებელი ორგანოები და ასევე ჯერჯერობით საჯარო სკოლები და სკოლამდელი დაწესებულებები, რადგან ეს სუფთა ტექნიკური პრობლემა იყო, რადგან ტექნიკურად განსაკუთრებით რეგიონებიდან, პროვინციებიდან, ვთქვათ, გაჭირდებოდა ხაზინის ერთიან სისტემაში მოქცევა და ამას დრო ჭირდება, აღჭურვა ჭირდება, კადრების მომზადება ჭირდება და ესეც ასე გადავა. მოდით ეს გავყოთ სხვადასხვა სეგმენტი ერთმანეთისაგან. ვთქვათ, ჩვენ შემთხვევაში თვითმართველობა და უმაღლეს სასწავლებლები. მეც გავყოფ ამას ცალკე. სხვათაშორის ჩვენ საკომიტეტო განხილვა, როდესაც ჰქონდა, მე წავიკითხე აუდიტის სამსახურის მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით და მინდა ვთქვა, რომ ის კარგახანია, რომ ჩვენ რეკომენდაციას ვიწევდა აუდიტის სამსახური, რომ აუცილებელია ასეთ დაწესებულების მოქცევა ხაზინის ერთიან ანგარიშზე, რადგან ეს არის მონიტორინგის, სახელმწიფო სახსრების მონიტორინგის საშუალება, რადგან ამის გარეთ რჩებოდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საგანი. ეხლა ავიღოთ თვითმართველობა. თვითმართველობაში კითხვაც არ მაქვს ამასთან დაკავშირებით, რადგან ეს აუცილებლად გასაკეთებელია, გადაუდებლად გასაკეთებელი იყო, სწორედ აქაც კადრების, კვალიფიციური კადრების დეფიციტი და ძალიან ბევრი ხიფათები, რომელიც თვითმართველობაში არის და რომელსაც ხაზინის ანგარიშის მოქცევისას, მაგალითად, ძალიან ბევრი რამ თავიდანვე გათვალისწინებული, თუნდაც იგივე სახსრების თავისუფლად განთავსების საშუალებები საბაკო დაწესებულებებში, რაც თქვათ დამატებითი შემოსავლის წყაროა თვითმართველობებისათვის და თქვათ სიპებისათვის, თუმცა ზოგადად რო თქვათ მაინც ეს არის მათი მთავარი, ასე ვთქვათ, საქმიანობის, მთავარი საქმიანობის ნაწილი. ანუ ავიღოთ ახლა ეს უმაღლეს სასწავლებლები. თვითონ ტექნიკურ მხარესაც შეეხება, იქ თვითონაც აღიარებენ, რომ არავითარი პრობლემა არ არის. ისინი მათ ოპერაციას ვერავინ ვერ დააყოვნებს, მათ შეუძლიათ ნებისმიერ დროს, მათ აქვს საბანკო ანგარიშებიც, უბრალოდ ოპერაციები უნდა აწარმოონ ხაზინი და თორემ მათ შეუძლიათ ანგარიშების გადატანა საბანკო სექტორზე, გათავსება ოვერდრაფტებზე თუ გათავსება თავიანთი თანხების ვით თქვათ დამატებითი თქვათ თანხების მოზიდვა ისეთ შეუძლიათ ასე. მაგრამ აქ დადგა მეორე თემა. მე პირადად მქონდა, მე ჯერ გარდა იმისა, რომ განხილვა მქონდა ჩვენ საფინანსო საბჭოს ავტონომიის საკითხს აყენებენ ძირითადად ეს ადამიანის თითქმის ყველა, რომ ამ ასეთი სისტემით შეიძლება შეიზღუდოს უნივერსიტეტის ავტონომია, სახელმწიფოს განდაფუძნებული, ასე ვთქვათ, უმაღლეს დაწესებულებების წარმომადგენლები ბრძანდებოდნენ, საკმაოდ საგნობრივი კამათი გაემართა. Ну, ახლა ბუნებრივია, მათ გარკვეული არგუმენტები ჰქონდათ. შემდეგ მეც ჰქონდა შეხვედრა რამოდენიმე ადამიანთან, რომ საკითხი მე თვითონაც უკეთ შემესავლა.
იქ აქ ძირითადად იდგა საკითხი სხვა მიმართულებით, არა იმისო, რამე შეიძლებოდა ხელი, რაიმე ფინანსურ ოპერაციების შესრულება გაურთულდებოდა, არამედ საუბარი იყო იმაზე, რომ ეს ზოგადად ხომარ წარმოშობდა, თქვათ, აი გარედან, ეხლა მოგესალმებით. ბატონო დარდია, ხა ისე ამასთან დაკავშირებით გესმით ჩვენი, ანუ ავტონომიის საკითხი იყო, როგორც თქვათ, გარეშე რეიტინგებს ექვემდებარებიან არსებობს კონვენციები, რომელთა საფუძველზე გინდება რაღაც. ანუ ავტონომიის პრობლემას აყენებდნენ უნივერსიტეტები, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ისინი ამბობდნენ, რომ შესაძლოა მათი აზრით ყოველ შემთხვევაში აი ესეთ სისტემაში მოქცევამ შეზღუდოს უნივერსიტეტების ავტონომია. სწორედ ამაზე იყო, ასე ვთქვათ, კამათი. მგონი მცირე ტექნიკური პრობლემა ქონდა. მე გავიმეორებ კითხვას, უნივერსიტეტები საუბრობდნენ ყოველ შემთხვევაში ხელმძღვანელობის საუბრობდა იმაზე, რომ შესაძლოა ასეთმა სისტემამ გარკვეულწილად შეზღუდოს უნივერსიტეტების ავტონომია. კი, ახლა თქვენ ერთ რამე შეგეკითხებით, მე რაც ვილაპარაკე, ეს ჩანდ, მე ვიყავით უარი. დიახ, დიახ, თქვენი საუბარი ჩვენ გვესმოდა, კარგად, უბრალოდ მცირე ტექნიკური პრობლემა ქონდა, რის გამოც თქვენ არ გესმოდათ ჩემი შეკითხვა. აა, გასაგებია, თუ გესმოდა. ანუ სწორედ ახლა დავასრულე მაშინ ამას. ანუ აქ იყო ძირითადად, რომ სწორედ ეს კონვენციები და გამომდინარე, ამას არ მოხოლოდა, ანუ ეს ხო არ იქნებოდა, აი ამ კონვენციები და გამომდინარე, თქვა, დამოუკიდებლობის გარკვეული შეზღუდვა, რამაც შეიძლება გამოიწვია, თქვა, გარკვეული პრობლემები რეიტინგებთან დაკავშირებით. ანუ რეიტინგები, ვთქვათ, უკავშირდება, მე ისე მათგან საუბრიდან ვამბობ, რომ უკავშირდება სწორედ მათ უცხოეთიდან სტუდენტთა ნაკადს და რაც შესაბამისად შემოსავლების საკმაოდ სერიოზული წყაროა რიგი უმაღლეს დაწესებულებებისათვის. კიდევ ეს არ არის სისტემა, რომელშიდაც მე ვთქვათ, ეს თემა კარგად ვიცი. ეხლა დღეს მაგალითად ფინანსთა სამინისტრო, როდესაც ქონდა ფინანსთა სამინისტროს წარმოადგენა, ფინანსთა სამინისტრო მოადგილეებს გააკეთა შესაბამისი განმარტებები, მოიყვანა ამ კონვენციები და შესაბამისი მუხლები. კიდევ უფრო, აი პირად ას ეთქვი, ეს წარმოდგენილი იყო ერთად, ეხლა თვითმმართველობები და უმაღლესი სასწავლებლები. მე შეეძლებოდა ეს ოკეიჩი საყოფილიყო ცალკე და არ ყოფილიყო, ვთქვათ, ერთ პაკეტში არ ყოფილიყო. მე შეიძლება მეფიქრა სერიოზულად და უჭერდი თუ არა მხარს, თქვათ, უმაღლესი სასწავლებლების თან ხوار დაგვეტოვებია ჩვენ გარკვეული ხანი კიდევ, თქვათ, გარეთ, როგორც თქვათ, მარეგულირებელი და შემდგომ გაიგზელებია მსჯელობა. თუმცა იმდენად სერიოზულ თემას ებმეოდა თვითმმართველობის თემას, რომ მე პირადად ხმა მივეცი ამ ცვლილებას, რაც შეეხებოდა ამ კუთხით ხაზინაზე ასეთ დაცებულებების გასაგებია. თუმცა ვიმეორებ იმ ნაწილში, რაც ეხება სწორედ რეიტინგებს, რაც ეხება მე კომპეტენტური აზრის გამო მე თავს შევიკავე. ანუ არ არის ეს ასე ვთქვათ თქვენი თემატიკა, გასაგებია, ეს არ არის ფინანსური თემატიკა, მესმის აბსოლუტურად ვთქვათ, დიახ, კარგად მესმის თქვენი. ბატონო დარ და ჩვენი საუბრის ბოლოს რა კი კეჭის ყრას შევეხეთ და ხვალ პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ყოველ შემთხვევაში ეს ბიუჯეტი, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად თავისუფალი დემოკრატები არაპირებენ მხარი დაუჭირონ ამ ბიუჯეტს, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობა არაპირებს ამ ბიუჯეტს დაუჭიროს მხარი. თუმცა ჩვენ არ ვიცით, შეჯერებულია თუ არა მთლიანად უმრავლესობა ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით. თქვენი ინფორმაციით არის თუ არა უჭერს თუ არა უმრავლესობა მთლიანად მხარს ბიუჯეტს და დამტკიცდება თუ არა ხვალ ეს ბიუჯეტი? ამას უნდა გეკითხებით, რომ ჩვენს დღევანდელ პარლამენტში ასე ვთქვათ, არ არის იშვიათობა, როცა უმრავლესობა თავადაც ვერ ასე ვთქვათ თანხმდება კონკრეტულ კანონებზე, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან კანონებზეც, და შემდეგ იქმნება პრობლემები ამ კანონების დამტკიცება არ დამტკიცების კუთხით. რას ელოდებით თქვენ ხვალინდელი დღისგან, არ თუ დავასრულოთ, დამტკიცდება თუ არა 2015 წლის ბიუჯეტი? ხო, ზოგადად ნამდვილად დამწყისოთ იმ როლსობის წევრი ვარ, სადაც შემიძლია საკუთარი აზრი გქონდეს, ეს აზრი ხანდახან განსხვავდებოდეს ყველას აზრისგან, მაგრამ მოდი ბიუჯეტთან დაკავშირებით თქვათ, რომ ეხლა ოპოზიცია იმისაა, რომ ოპოზიციამ უნდა აკრიტიკოს ქვენები და მათ შორის ბიუჯეტი არის ერთ-ერთი მთავარი კანონია, წლის კონსტიტუცია, ასე რომ ვთქვათ, და
როგორც წესი, სწორედ ეს არის ხოლმე ცხარე კამათის საფუძველი ოპოზიციას და ოპოზიციას შორის. ბუნებრივია, ახლა მათ ექნებათ თავიანთი არგუმენტები, შეიძლება კი იყოს ზოგიერთის დროზე მსჯელობა შეიძლებაოდეს, მაგრამ ზოგადად მე როგორც თავისუფალ დემოკრატებს საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ აქვთ ხარდაჭერა არ ხარდაჭერასთან დაკავშირებით, ეს თვალგამოჩნდება. Მე ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელებს წარმოადგენდა ჩვენ მხარს უჭერთან ბიუჯეტს ფრაქცია და მინდა ვთქვა, რომ იმდენად გამოწვევით ქონდა მსჯელობა ამ თვეების განმავლობაში ამ ბიუჯეტზე, რომ თითქმის არ უცხო, თითქმის ყველა დეპუტატს თქვა მას ფინანსებთან ახლობლობა აქვს თუ არ აქვს, გარკვეული წარმოდგენები აქვს ამ პარამეტრებთან დაკავშირებით, რადგან მართლაც ვამბობ, ძალიან უშუალო ძალიან ისეთი განხილვები იყო სხვადასხვა, ძალიან სერიოზული თავის მოსაზრებები დადო საბიუჯეტო ოფისმაც, რომელიც უკვე დამოუკიდებელი გახდა და მან სერიოზული კვლევები დადო პოზიციისთვისაც და ოპოზიციისათვის. ფიქრობ, რომ უმრავლესობაში ეს აზრი არა იმიტომ მხოლოდ, რომ ჩვენ უმრავლესობა ვართ და ბიუჯეტის ეს თემა, როცა ასაკო უმრავლესობა ვართ, ბიუჯეტის ეს თემა, როდესაც მაქსიმალურად უნდა შევძლოთ კოორდინირება და შესაბამის თუ რამ არის ჩვენ აქამდე უნდა ქონდა რადიკალური ჩვენ კიდევ ჩვენ გქონდა მოსაზრებები, ეს მოსაზრებები ნაწილი მაგალითად მე პირადად როგორც მაჟორიტარი დეპუტატი ჩემი რაიონის ძალიან ბევრ შემთხვევაში აი მოვიყვა რამდენიმე მაგალითს, მაგალითად როდესაც ტრანსფერის რაოდენობა რამდენი მუნიციპალიტეტი სერიოზულად იკლო და ეს მაგალითად ჩემთვის ხარაგაულის 9 მილიონი იქნებოდა სერიოზული დანაკარგი, ჩვენ დანაკლისი, ჩვენ დავაყენეთ წინანდება, რომ ეს არ ყოფილიყო, რომ ერთი წლით შემოღებულიყო ეს ნორმა, რომ არ ყოფილიყო წინა წელზე ნაკლები, ეს მიღებული იქნა ვთქვათ ფინანსის სამინისტროსგან შესაბამისად უკვე ვთქვათ ბიუჯეტში ეს აისახა. ძალიან ბევრი მომენტი, იგივე მაგალითად ჩვენ ქონდა სერიოზული დავა იგივე საბიუჯეტო კოდექსის ცვლილებასთან, რომელიც ეხებოდა ტრანსფერის ერთი დონის ბიუჯეტებს შორის ტრანსფერის გადანაწილებას. იქაც მოიძებნა შესაბამისი ფორმულირება. მთავრობა მაქსიმალურად ცდილობდა, რომ რაიმე თუნდაც ისეთი მომენტები, რომლებიც გარკვეულ გაუგებრობებს იწვევდა, ეს გაუგებრობებიც არ ყოფილიყო. თუმცა ახლა მთავრობა ზოგიერთ საკითხებს დაკავშირებით დარჩა თავის პოზიციაზე და ეს ბუნებრივიც არის. თუმცა ისეთ ჩვენ იმ პოზიციაზე, სადაც დარჩა, ჩვენ გვაქვს შეჯერებული, რომ მე დღეს ჩემი ინფორმაციით ბიუჯეტს, ასე ვთქვათ, ემუქრება და მტკიცება და ფიქრობ, რომ უმრავლესობა ამ კუთხით მობილიზებულია, მობილიზებული არა მის მისაცემად ხოლმე, არამედ ამ საბიუჯეტო მდგომარეობიდან გამომდინარე გაანალიზებიდან, რა ანალიზს არის გაკეთებული, რის საშუალო, რასაც გასწვდებოდა ჩვენი მომავალ წელს მოსაზრდელი საშუალებები, ფიქრობ, რომ მას ექნება მხარდაჭერა და ჩვენ უკვე ხვალ დღის ბოლოს შევხვდებით 2015 წლის დამტკიცებული, ასე ვთქვათ, ბიუჯეტით და მივადენებ თვალს უკვე თვალყურს, პარალელურად უკვე თვითმმართველობები როგორ დაამტკიცებენ ბიუჯეტსთან, შემდეგ უკვე ნაერთი ბიუჯეტი, რომელიც უკვე ყველა ბიუჯეტის ერთობაა, ვთქვათ, უკვე ამ პარამეტრების გაცნობაზე გადავართ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დეტალური ამომწურავი ინფორმაციისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ქუთაისიდან გვერთვებოდა საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ნოდარ ებანოიძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ბატონ ნოდარ.